მე ვეუბნები ჯიჯეს, მოდი ტრეკი ჩავწერო და იგი მისმენს. მე უნება წამო ბაზარი არ არის. შენ თუ გინდა ყველაფერი გამოვა როგორც სიტყვი, პრობლემები არ არის, მეუბნება მე სულ მოგისმენ. ჩავწერო ტრეკი რა ბაზარია, ერთად ჩავწეროთ, მაგრამ მე არ მგონია რომ ეს ამბავი მონაგონია, იმიტომ რომ ალბათ მე მარტო ჩავწერ ტრეკს. გაქვს მინიმუმ თესლი ბიტია, ვერ ხვდები, მოусმინე დაფიქრდი და მიხვდები, რომ ეს არის კაი მოსასმენი. და მეტი რა გამაჩნია განა თუ მელოდიურობა ჩემი ძალა არის ვოკალი და ტრეკი უკვე ჩავწერე და მერე მოვტყენი შენი რიტმები კაი ვღადაობ თუ ვერ ხვდები. მე ვიზგავდი საპროსტავი ღიმები და მოდი მომისმინე და მიხვდები რომ ჩემი რიტმები აქ არ არის მოსატანი. კაი ძმაო რა რიტმები ჯიჯეს ვეუბნები ტრეკი ჩავწერო და მოგისმენენ კარგი ტიპები. მოდი არ ჩავთვალოთ ეს ყველაფერი და მე მოგისმენ შენ მე flow ბევრი არ მაქვს მაგრამ yeah. მაგრამ მთავარი ეს არის რომ მე ჩავწერე რაღაც და მოვინდო მე. არაფერი დასამალე არა მაქვს მე. შენ თუ მომისმენ მე შენ ვერც მოგისმენ. რო სწორად მოგისმენ flow switch არა მაქვს მაგრამ არა უშავს. მე თუ რაღაცას წერ უკვე რაღაცას ნიშნავს. ხელოვანი ხალხი შეიკრიბა ერთად და რაღაცას ქმნის აქ. ასე არ მგონია არ გავარდეს, უფრო სწორად გავარდეს არა მგონია მაგრამ არა უშავს. ჩემი შექმნილი უფრო გამოვა ვიდრე ჯიჯესი, მაგრამ ჯიჯე მისმენს. მერე ხმას დამიენ თითეს, არა შემიძლია. კაი ხმა რატო უნდა დამიედითეს, მე არ მჭირდება ეგეთები ხმის და ედიტებები და პიდარასტობები არა უშავს. პირველია გადავიტან, მაგრამ დამევასა ეს ბიტი ბიტზე ვზივარ, მგონია რომ მგონი ეგ შენც იცი ისედაცია სნიან მგონი. მეტი რაღა გითხრა მე სხვა არ ვიცი რა დავწერო და მეტი უბრალოდ ფრისტაილია რა ვთქვა და მეტი ასე რომ უბრალოდ ყლაზე მკიდია პროსტა ჩავწერე მომინდა განმეორდები და მეტი რაღა გითხრა. ძალიან მარტივად ტელეფონით ვიწერ ამ voice და პიზდეს მოусმენ ამ beats. ის ვინც გითხრა რომ არ გაქვს ვოკალი, მერე მიდი მართლა დაადელულა თავზე და მოკალი, მერე შური იწიე და რამე ჩაუწერე, პირდაპირ არ მიიღო ეს სიტყვები ბებე. მე რაღაცა ხო შევქმენი, რაღაცა ხო ჩავწერე, ნაბიჯი ხო გადავდგი, მე ტრეკი აწიე, მიდი რაღაც ჩაწერე, არავის არ ვდისავ, მე არავის არ მოусმენ, არავის არაფერზე და ხალხს არ გადაусმევ, იმიტომ რომ მე შემიძლია ხშირად ვიყო, იმიტომ რომ მე შემიძლია მშვიდად ვიყო. ხელოვანი ხალხი არის ჩემ გუნდი, შენ რაღაცა მიდი და შექმენი მე მოგისმენ შენ სულით და გულით არა უშავს, ჯიჯეს გვერდით მიგულე სულ. აქ მთავრდება ეს ტრეკი, ცოტა სწრაფად შევუბერე, მაგრამ არა უშავს ეს ეფექტი და უბრალოდ იქნება ჩვენ გვერდი. ეს პროსტა გავა ფრისტაილი ჩავმატე ტექსტი არ იყო და მთავარია ჯიჯი არის ჩემ.